Rares numer pirueli problema ახალციხის მუნიციპალიტეტში. Როგორ აპირებს ახალ არჩეული მერი ირაკლი ლაზარაშვილი საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხების გადაჭრას და იგეგმება თუ არა საკადრო ცვლილებები. Ამ და სხვა საკითხებზე დღეს ახალციხის მერმა ადგილობრივი მედიის წინაშე ისაუბრა. Ირაკლი ლაზარაშვილი მერის მოვალეობის შესრულებას ოფიციალურად გუშინ შეუდგა. Იგი გუშინ მუნიციპალიტეტის მერის სტრუქტურული ერთეულების ხელმძღვანელებსა და მერიას დაქვემდებარებულ IP-ების დირექტორებს შეხვდა დღეს კი მედიას. Ის რომ ჯანდაცვა არის ნომერ პირველი და სოციალური მიმართულება მეთემეთეს ჩვენს ცხოვრებაში, ის რომ სიღარიბე არ არის დაძლეული, ის რომ კომედი ხადაჭერა ჭირდება სოციალურ მიმართულებას, ამას ის თვლი რომ ნამდვილად არ აქვს რამე სახის ნუმერაცია. Სტრუქტურა ჯანდაცვა და განათლების მიმართულება, რასაც ნუმერაციას ვერ გამოყოფთ და ვერ დავაწერთ.